ყურადღება. რამოდენიმე ერთი დღის წინ გუშინ თქვი რომ 6 საათზე დაიდებაო, ამიტომაც გადავასწორებ. რადგან დაგვიანდა ცოტა პირადი პრობლემების გამო. ამიტომაც დაიწყება 7-ზე. და კონკურები. ვა თათა რა შვები? არაფერს, არაფერს, თქვენ? როგორც ჩვენ. 5. ხოლო ვინ არის მამაჩემი? უცებ რო გაიძურწება ხოლმე. ძალიან რაღაცნაირი ადამიანია. სულ უნდა რომ თავის ოთახში იყოს ჩაკეტილი. ეს რო შენი მანქანაა? ხო, რა იყო? არ ვიცოდი, არ ვიცოდი. რა ჯანდაბა მანქანა რა არის? რა? რა ჯანდაბა მანქანა? რა ხო მართალი ხარ. დებილობაა. მამაშენი ახლა ცოტა არ ყიდულობს. იმიტომ რომ რატომ და? იმიტომ რა. ვერ მყიდულობს და მაგიტო. კაი, ეხა წავალ. ზუჭ ხოლ. არსად კაცო. ისე რაღაც უნდა გითხრა. შენ რომ კერძო სახლი გაქვს თუ რომელში ცხოვრობ? აი აგერ კანისფერი როა. კანისფერი როა. ო და რა ქვია იქ კედელზე ომ წითელ კორპუსზე სამი ექვსიანი რატო აწერია? ეგ ხო ცუდის ნიშანია. მართალი ხარ, ცუდის ნიშანია, მაგრამ რა ვქნა? ჩემ გვერდზეა, მე ხო არ ვცხოვრობ მაგ კაცო. ო, აქ ვიცი ერთი ლეგენდა. აუ, ეხა დაიწყებს. მართლა ვიცი. ძამო, ძამო, სადა ვართ? ა ბიჭო, აქ არ გვინდა მოვიპაროთ. მამაშენის იმაში, კაბინეტში არ გინდა რაღაც მოვიპაროთ? ნო, კი, მინდა. მოვიპაროთ რამე და ოღონდ რა მოვიპაროთ, არ ვიცი. რაღაც წიგნის მაგივრად დაუდოთ რაღაცა. წიგნი, მაგრამ მე რო არ მიყვარს წიგნი. რას ჩალიჩობთ? არაფერს, კაც, რას უნდა შევბადეთ? ბატონო დათა ბიძია. ხო, არაფერს არ შვებით, კაცო. არაფერი არ ხდება ეგეთი. ხო, მართალია, კრიპერი მართალს ამბობს. ხო, არაფერს არ შვებით. უბრალოდ გადავწყვიტეთ შემოვსულიყავით. უბრალოდ გადავწყვიტე. აბა რა შვებით ბიჭები? ბიჭო, ეცოდი უზარმაზად თურმე რობოტი კი არა, დურგალი ყოფილა? ბი უფრო სწორედ. არა? ხო, მართლა დურგალი ყოფილა. ა მჯერა მაინც არა დურგალი. ხო, მართლა დურგალი ყოფილა. თუ არ გჯერა, მოდი დავურეკოთ. დურგალის ხმა ექნება. ვაიმე, წამო ბიჭო, მოვიპაროთ. რაღაც მოვიპაროთ, ხო გინდა ფული? კი მინდა. ხო და მოვიპაროთ. რაღაცა ვქნათ ისეთი, რომ მოვიპაროთ. ისე კაი სახლი კი გაქვს კრიპერ, რა გინდა? ხო, სამსართულიანი სახლი მაქვს, აბა. მაგრამ ძალიან, ძალიან მიტოვებულში ცხოვრობ ქალაქში. ეს ფანარი შენია? ო, ხო, მამაჩემმა გააკეთა რა. ოხ, რა მდიდრები ხართ. მეც მინდა ეგეთი ვიყო. გარეთ ქარიშხალია. ცივა. მერე რა იყო ზაფხულია და მაინც გრძელი შალვარი და გრძელი ძირკვლავებიანი მაიკებით ვართ და რა გაგინდა მეტი. ბარემ კურტკაც ხო არ მოგიტანო ამ ზაფხულს. რა იყო კრიპერ, რას წუწუნებ ამ ბოლოს? ამ ბოლო დროს. წუწუნა ხარ რა. აი მე სიტყვას ვერ ვიტყვი, რა წუწუნა ხარ. ი შენთვის კიდე განსაკუთრებულ გეგმას ვამზადებ, რო იცოდი ზარმაცო. განსაკუთრებულ რა გეგმას? განსაკუთრებულს რას? აუ, შენ ხო კაცი ვერაფერში გაგიგებს რა. რა გეგმას? ყველა მომკლა ვაფშე. ორა მე სიკვდილს არასოდეს არ ვიზამ, არასოდეს არ მომკლავ. აი. ბიჭა. ბიჭა. ხო. ბიჭა. ხო. ანუ ძალიან ცუდი ამბავი მაქვს. რომ ამბავი? მამაჩემი უნდა გახდეს ქურდი რა. ჯღანი. ჯღონი? ქურდი უნდა გახდეს? ხო, ჯღანი ხო იცი როგორია, თან ისეთი სახელი აქვს და ჯღანული. <laughs> ბიჭო, მოდი მოვიპაროთ ეხა დროა. თან დათაც აღარაა წასული ვარო, ამბობდა. გამარჯობათ ბავშვებო, გამარჯობათ. უბრალოდ რაღაც უნდა გითხრათ. მართალი ხარ ბიბერ. დურგალი მართლაც ბი არის და ბი მართლაც დურგალია, მაგრამ ეხა მოკლედ ერთი სიტყვით უნდა გადაგარჩინოთ. მაიცა, შენ და გადარჩენა ბიჭო? ხო, რა იყო, არ შეიძლება? არა, შეიძლება, უბრალოდ რაო თქვა, შენ ხო ბოროტმოქმედი ხარ. კი, მაგრამ გეხმარებით რა იყო, არ შეიძლება? ჩემი შვილიც მაკაცი ხარ და. აა, ვიცი რომ შენი შვილიც ძმაკაცი ვარ. ხო, ხო და რა გინდა მოხვედრა? აი, ეგ ცოტა ცუდი სიტყვაა. კი, მინდა და მინდა რომ მთელი სამყარო გადავიფხო. წავიდა. ჩვენ რა ვქნათ? ვერაფერი. ბიჭო, ახალი იდეა მაქვს. სუპერ გმირი ხომ არ გავხდე? სუპერ გმირი რატო? რა არის, კეთილი საქმეები უნდა აკეთო თუ როგორი სუპერ გმირი? ბოროტები რო არიან და არ ყველას უძარცვავენ, რადგან მამა შემდეგ ქურდი ხდება მაგიტო? აი ბიჭო, ხო არ გარეკე, ხო არ გარეკე, რა შვები? არაფერს, უბრალოდ მაინტერესებდა რა შვებოდით. რატო ქურდობს ზარმაც, ა? გაგეხა? რა იყო, რა გაჭღავებს? ე არ ჭღავი ვიცი, ე დებილო. იო, ბიჭო, ბიჭო. რომ ხელაპირი გაქვს დათო? ე არა, არა. ასე არ გამოვა უბრალოდ. ზარმაცა, შენ ძალიან რაღაც გიჟი ბიჭი ხარ. ცოტა მეშინია შენი თან გიჟი, რასაც ქვია რა ეს ბავშვი. ე სულ არ მიკვირს. მამა ყველა მაგას მეუბნება გიჟი ხარ, გიჟი ხარო. იცი რა? რა? 28. აიმე ჩემი კი, ვაიმე. მოდი ცოტა უკან გადავახვიოთ. მიამოჩარდე უშვებ. რას არ დავუშვებ? დურიტუსი რატო გახატია? კაი, ხო, ადრე თუ გვიან უნდა მეთქვა და გეტყვი რა, შვილო. ბატონო? მე მთელი მსოფლიოს მოკვლა მინდა. რა? მთელი მსოფლიოს? გიჟი ხარ მამა? მთელი მსოფლიოს? დათა, ამას შენგან არ ველოდი. და რა შვები? რა შვები და ჩიფსებს ვაკეთებ, ყვიდი რომ მოვკლა ადამიანები. არა, მოვკლა არა, მაგრამ ჩიფსებს ვყიდი. არა, იტყუები მამა. კაი, ხო, სიმართლეს გეტყვი. ჩიფსები არაფერ შუაშია. ხო იცი ზარმაცას მანქანა რომ მიყიდა ჭღანმა, ეგ მე ვიყავი. შიგნით ბომბა დავდე, რომ მეთქი ავაფეთქებდი და დავისვენებდი მისი გიჟისგან. მამა, შვილო, ამას არ დავუშვებ, რადგან მე ამჯერად ასეთ რამეს ვერ ავიტან. შენ გინდა მთელი მსოფლიო გააკეთო? აი ეხლა ხო ბიჭო, რა მგონია და გინდა. ეხლა გაჩვენებ ჩემ ნამდვილ სახეს ბიჭო, დასარადა ჩემს.. არც კი იცი რას აკეთებ. მე შენზე დიდი ჩემია გავიზარდო. ეხლა დაგინძრათ ბიჭო. ვახ, დათა რამხელა ხარ? ეხლა ყველას აგაფეთქებთ, ბოლოს მოგიღებთ ბიჭო, რადგან მთელი მსოფლიო ჩემი უნდა გახდეს. მთელი მსოფლიო ჩემი უნდა გახდეს. არა, ამას არ დავუშვებ. ამას არ დავუშვებ. რა იყო? გიპარება უკვე ვეღარ ადონებებ თავს. ამას არასოდეს არ გავაკეთებ. მე სამყაროს თავი ვარ, სამყაროს მეფედ გაქცევ. თუ გინდა რომ დამენდო. არა. მე მთელ სამყაროს ნაკვწმოწებად ვაქცევ. ნაკვწმოწებად ვაქცევ. არა, არა მგონი ეს გამომივიდეს. ნაკვწმოწებად დაქცევა. ეხლა ნებდები. მიდი კრიპერ, მაგარი ხარ. მიდი! ოი, ორმოჩ, რამხელა წყალი, რამხელა პირი გაქვს, რა იყო? არა, უბრალოდ მე გულშემატკივრებდი. შენ კიდე აუცვი აქედან. იდიოტო დათა, შენ სამყაროს მოღალატე. ვაფშე რატო ხარ აქ? ა? თურმე გვატყუებდა. მეფე ყოფილა და გვატყუებდა. ხო, ამას არ დავუშვებ, რადგან ეხა კაი კრიპერ, არაფერი არ ხდება, აღარ გაიზარდო ისევ. მაშინ ეს იდიოტი არსებოდ ამშვიდეს. იდიოტო, მამა, შენ ჩემი მამა აღარ ხარ. გაიგე? კაი, აღარ ვიზამ. მაშინ ჩამყარე და ჩაყარო. ჯერ მოდი, მოდი ჩავყაროთ. მაინც ამას ჩემ გარეშე ნუ აკეთებთ. ჩაყრა მე ვიცი თუ ვიცი. ვა, მამა, მაინც შენ მამაჩემი არ ხარ? კი, ვარ, ორი მამა მყავს, რა იყო, რა გაგიკვირდა? არაფერი მეთქი. მაინც ეს ისე ჩემი მამაა? კი, წრიკერი ქვია. ორი მამა მყავს, ერთი დათა, მეორე ის წრიკერი. ნუ უფრო მეტად წრიკერი მიშლის ნერვებს, იმიტომ რომ ბოროტია. მერე რა არა ბოროტია, რამეს მაინც აკეთებს. ეგ დათა რამეს აკეთებს? სულ არაფერს. გდია, ტელევიზორს უყურებს, იქ რაღაც BMW ფათებს, BMW XX-ებს, მერსედესებს, აუდიებს. იქნება ასე და სამყაროს მერე ვინ მიხედავს კაცმა არ იცის. ხო, ისე სწორი შენიშვნაა. მამა, მართლა მიხედე რა ამ სამყაროს. რა ხმები ისმის, აჩხაბაჩხუბის ხმები ისმის. მამა, მიხედე რა ეს სამყაროს. მიხედე.